ყველა ადამიანს თავისი ცხოვრების რიტმი აქვს და ამას ჩვენი ყოველდღიური ტექნიკაც ასახავს. თუ არ გჯერათ, ზუმერში წარმოდგენილი მარშალის პროდუქტებით დაგიმტკიცებთ. Marshall Major 5-ის ყურსასმენის მფლობელად სავარაუდოდ თქვენ სეირნობის მოყვარულ ადამიანს წარმოიდგენთ, ვინც ქალაქის ხედებით ტკბობაში პოულობს სიმშვიდეს. Major 5-ის 110-მდე ელემენტის დახმარებით კი ნებისმიერ სივრცეში ქმნის თავის პატარა სამყაროს. Motifort-ის earbuds-ებს უფრო საქმიანი და კონცენტრირებული მფლობელი ყავს. ის აქტიური ხმის დახშობით ბლოკავს არასასურველ ხმებს და მთელი ყურადღება ერთ მიზანზე გადააქვს. მას ზუსტად კომპაქტური ფორმა და მინიმალისტური დიზაინი სჭირდება. Action 3 Dynamic-ის მფლობელს მგონია, რომ მუქმეების შინ გატარება უყვარს. ის ძალებს საკუთარი სახლის კომფორტში აღიდგენს. მისი plug-in დინამიკის დახმარებით კი დღის ყველა გეგმას მუსიკის თანხლებით ასრულებს. Emberton 3-ის პორტატული სპიკერი თავგადასავლების მოყვარულებისთვისაა. სწრაფი ტემპი, ბუნება, მეგობრები, მას არ აშინებს ცუდი ამინდი, რადგან თავისუფლება კომფორტზე მნიშვნელოვანია. Kilburn 3 სპიკერის მფლობელი კი ყველა წვეულების მთავარი გმირია. მუხტი, რომელიც ნებისმიერ სივრცეს დადებითი ენერგიით ავსებს. ბედნიერება მას პირდაპირი მნიშვნელობით თან დააქვს. პირადად მე ასეთი წარმომიდგენია მარშალის ამ ხუთი პროდუქტის მფლობელი და თქვენ როგორ ხედავთ მათ, გაგვიზიარეთ კომენტარებში.